Svardebis moidanze autoshow-ts mimdinareobs, sadats unikaluri da retro automobilebia tsarmodgenili. Orientația realuri, ai forțe sau să ai sorit în auto, gamă pe nevis meșuiove, timp tu am manca nevis șamul gnenele biarian, șemoc medinatura. Tu că realuri șemo te au zebe de kneba, am manca nevis da zogier tebi, manca nevis orma tu rameci gamă șoiu, gazoz zerti, șesa zlebele, smerse se zgai, hidos, șesa zlebele, unica aluri, zimit gazfogat, starmot gnelia, nu asia te spargem și am zis sabat rog, irebule, magram, șesa zlebele, mis nahiva și zgai, hidos. Dreptul s-a întâmplat, cu arzet evit gaisegne, șardenis cu cisa de varde, bismovid nizgarde, tvili s-au bisdresa sauli, baratașul este internat, simarteba, stumrebis tu si concerti de halhuri de tuis gamopena, tumca uțhoel este stumrebis gagurueba, da emoție, mai insim cu arzet evit gaisegne, bam, sovrele bisim gereba, tvili selma, care ceoele bada, argan magamoițuia, tivze uțhoel bam, cu adida, piele bit cartului, huino da demones. Ivi eșeba, dreși, hudger, otger, da, sanam da eșeba, ivi, manam de tavazot, ciuens, damsul nebleb, sta stumreb, stalin sa interesul programas, romelic imarteba sceneze. Da, sunt bilișii culturii sa ministros organizabil de Dainis Bahši, Vahtan Čabutjani Sahelobi, Scheivani Gašendeba, acția și tbilișii smeri culturii ministri da uzhoile stumrebi monacele odne. Vahtang Čabukjani s-a dimit în Elisaiu, bile odrevit Aris, v-am ravit tu Maria Čamusulida. S-a însăit RSO programa. Paralel urat, Kalbaton Inostas, tu m-ai scondat ideea rom. Sadme Tbilisis Romelime Parkshi Čabukjanis Sakhelobis Kheivani Qopiliqo. Chven sabolo jam shevarchet es Dedainit Baghi, imtom rom chveni azrit es aris ert-erti zan mishnolovani adgili, es aris Orbelianebis Baghi erkva amas. Qvela kartveli adamianis movaleoba ro erti khe maitsla dargos tskhovrebashi. Me mgoni ro es ikneba mashin namdulat Asta pasă beli, da, gavașele, smarta lama sa cartul. Rogur s-te boda adre, rogur s-ar igași nebuni vaki sparki. Medinist RSZ im surul tatui samit izganul oba și gamul genepiti helul nebis master clase bi chatar deba master clase și bunățile obis surul ma electronului ankete bi sacartulos folklori sahunzi po centris web guerze pol gize unda și elson master clase bi sacartulos hoada sua regiune bi dan mozoeuli ostate bi chatar ben conițeba folklori sa prezidentul naționalului programis parlep și culturii sa ministrosa da folklori sahunzi po centris meșovit horțil deba. Sami dreți, filisoba standa ca și debit, chain folklore centri, va tare, masterclasses, cam o care ne bitre unde bă, chain mobit, tormeti o stat, sacra toți, hoa, hoa, cu tridan, ma cioris, are ori o stat, soane, tormul bit, ci asta ulian, soanuri cate, soanuri cu debis cate, va, sa se vei kneba, quilti, a se vei kneba, nakargoba, a se vei kneba, xoa, a se vei kneba, parda gebi. Ne va, efe soanuri. Nu am văzut niciodată un om care să fie în stare să fie Ușin Vahtan Čabutjanis, Asis Listavisa de Mizunili Spectacli, Don Quixote Gaimarta Spectacle Biscrebuli, 8 octombrie Daitsko, Rustavelis Teatr și 28 octombrie Gala Concerti Dasruldeba, Filarmonist Dit sa Concerto Darbaș. Și comovlena da dar ce băse tăt mudam. Zalea să se harulua da spunerea dar ce ele bară copili corom ase agenișne bă mici asit listave. Să tot vârta că bucăi ani gânu me o rebeli cu am spectacol și eu do am azi spectacol ea da tele bău șoba treni da halgazofdoba.
გავატარეთ ოპერის თეატრში. Magram, ai dreșme gauce bolivar, arăciule brevi, tauba, arăciule brevi, da, zalen cargat, sasiam omnot, da, sila mazet, da, cecuat, da, helone, bat, da, cu altfel, ceas. Uși să agamos masminzele, o să ame pe ubnis teatri, să dați. Momgherel Manana Menabdis concerti gaimarta. Momgherali Germaniaში მოღვაწეობს და ის გარკვეული პაუზის შემდეგ კვლავ დაუბრუნდა თავის ქვეყანას. Კონცერტს ყველა თაობის წარმომადგენელი ესრებოდა. Მაყურებლის მოთხოვნით კონცერტი უახლოეს მომავალში კვლავ გაიმართება. დღევანდელი პროექტი საინტერესოა იმითიც, რომ ალბათ მანანა შესაძლებლობა მოეცა გარკვეულ pauzii შემდეგ au დაბრუნებოდა თავის საყვარელ ხალხს, თავის ქვეყანას და მართლაც ძალიან საინტერესოა მრავალფეროვანი კომპოზიცია შეეთავაზებინა მსმენელისათვის. ემოცია, ეცეთ ძალიან დიდი მღელვარება ის რომ აი რომ ჩამეტარებინა კარგად კონცერტი და მეორეც ის რომ აი ქართულ მაყურებელს ხვდებოდი, იმიტომ რომ ეს არის გაურმაგებული პასუხისმგებლობა. Gaurmagebul, იმიტომ რომ აი აქ მე ვხედავდი უფრო უმეტესად, რა თქმა უნდა, ჩემი ასაკის ხალხსაც და მეგობრებსაც, მაგრამ ძალიან ბევრი ახალგაზრდები დაესწრნენ ამ კონცერტს. 24 გამომცემლობის მიერ წარდგენილი 120 წიგნიდან ჟიურიმ 17 კონკურსანტი შეარჩია. გამარჯვებული ავტორები კოლხური ხელსულის მცირე ზომის ასლი და 4000 ლარი დაჯილდოვდნენ. წლის წიგნის ნომინაციაში გამარჯვებული ზურაბ ლეჟავას ნაშრომი გახდა. მწერალი კულტურის სამინისტრომ საწერი მაგიდით და სავარძლითაც დააჯილდოვა. დაჯილდოების ცერემონიას უძღვებოდა მსახიობი ზურაბ ყიფშიძე. ლიტერატურული კონკურსი გალა წელს მე-4 გაიმართა, როგორც ცნობილი გახდა. 2011 წლისთვის მას ახალი ნომინაცია საუკეთესო სცენარიც დაემატება. Ძალიან კარგ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი 4 წლის წინ და დღეს გალა არის ალბათ ერთ-ერთი ღირსეული და გამორჩეული კონკურსი ქართულ სალიტერატურო სივრცეში. საინტერესო ჩაიარა იმდენად რამდენადაც გამოიმარჯვა ძალიან ღირსეულმა კანდიდატებმა, ნომინანტებმა. როგორღაც 60 თუ რაღაცა რო არ მაქვს, მე საწერი მაგიდა. უბრალოდ ხო ასე იყო, საწერი მაგიდა. Aba raze წერონ კითხა და raze და სხვა მაგიდაზე მეთქი. ვიყენებ საწერ მაგიდას. Მე არ მიწოვია, მაგრამ მიუხედავად ამისა კულტურის მინისტრმა ბატონმა ნიკამ ფურუამ ასეთი საჩუქარი გამიგეთ. Საქართველოს განათლების სისტემის დამსაქმებელთა გაერთიანება საქართველოს განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით საჯარო სკოლის დირექტორების გადაამზადებს. ანიშნულთან დაკავშირებით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი გაერთიანების მიერ მომზადებულ პრეზენტაციას დაესწრო. საქართველოს განათლების სისტემის დამსაქმებელთა გაერთიანების ხელმძღვანელმა დავით ლაბილავამ სკოლის ფინანსური მართვის პროგრამულ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით პრეზენტაცია წარმოადგინა, რომელიც გაერთიანების დაკვეთით სინგულარ ჯგუფის მიერ შეიქმნა. Განათლების და მეცნიერების სამინისტრო ანკეტებს ყველაფერს იმისათვის, რომ კვალიფიკაცია დირექტორების, პედაგოგების იყოს ამაღლებული. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ პროცესში ჩაერთო დამსაქმებელთა გაერთიანება და დღეს აგრეთვე აქ არის თბილისის პროკოპშთა ორგანიზაცია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთად დავეხმარებით ჩვენ დირექტორებს იმისათვის, რომ ისინი უკეთ მართონ სკოლები. Მე მოწვეული ვარ აქ სამინისტროში, როგორც განათლების პროკავშირის წარმომადგენელი, იმისათვის, რომ სოციალური პარტნიორობა გახორციელდეს ამ სამ ინსტიტუციას შორის, დამსაქმებულებს, განათლების სამინისტროსა და პროკავშირის შორის. ჩვენი თანამშრომლობა, ურთიერთკომუნიკაცია არის მთავარი საგრძნობი იმისა, რომ ჩვენი საქმიანობა იყოს სამი ინსტიტუციის საქმიანობა, იყოს პროდუქტიული. ეს არის პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობს ამ სამ ინსტიტუციაში ფინანსური მართვის უზრუნველყოფას და გამჭვირვალებას. დარგვეხე გამწვანე თბილისი. ამ სახელწოდების აქციის ფარგლებში მანდატურება მოსწავლეებთან ერთად თბილისის 5 საჯარო სკოლაში ხეები დარგეს. კატარებისა და კიპარისის ნერგების დარგვაში განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინიც მონაწილეობდა. აქცია კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ტარდება და თბილისის მერიის ეკოლოგიისა და გამწვანების სამსახურის ხელშეწყობით ხორციელდება. Thank you.
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მანდატურებმა და ბავშვებმა ერთად გადაწყვიტეს თბილისობის აღნიშნა დღეების დარგვით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლაში არის აბსოლუტური ურთიერთგაგება ბავშვებს შორის და მანდატურებს შორის. მანდატურებს ძალიან ადვილად ინტეგრაცია მოახდინეს სასკოლო სივრცეში და ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ესეთი ბავშვის როგორც თენგუ არის, უსაფრთხოება იყოს დაცული სკოლებში და მანდატურები ამისთვის ყველაფერს გააკეთებ. მოსწავლეებთან ერთად მონაწილეობს საქართველოს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ ინიცირებულ დაგეგმილ აქციაში. ეს არის გამწვანე და დარგეხე. ასევე გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ჩვენ პატარა მოსწავლეებთან ერთად სკოლის გამწვანებაში. ჩვენ და მანდატურებმა დავრგეთ ხეები და ძალიან გახალისებული ხალისიანად ვიყავით. დილიდანვე მუშაობდით ძალიან ბევრი და ძალიან ვიხაროდა. თბილისის დღესასწაულის ფარგლებში გუშინ საღამოს თბილისის მერმა განახლებული აჭარა გახსნა სასტუმრო ჰოლიდეი ინის წარმომადგენლებმა თბილისობასთან დაკავშირებით წინასწარ დათვალიერება მოაწყვეს და სტუმრებს უმას მიზღეს. ჰოლიდეი ინ 4 ვარსკვლავიანი სასტუმროა 252 ოთახისგან შედგება და საერთაშორისო კლასისთვის საჭირო მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს. ის განკუთვნილია როგორც დასვენების, ასევე საქმიანი ვიზიტით მყოფი სტუმრებისათვის. პროექტი $28 მილიონი დაჯდა და ქართული ინვესტიციით განხორციელდა. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატების ორგანიზებით სამედიცინო კლინიკა ვიტამ სოციალურად დაუცველ 35-მდე ქალბატონს უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარა. საქველმოქმედო ღონისძიებებს ქრისტიან-დემოკრატები მომავალში ზეგმავენ. ოქტომბრის თვე მთელ მსოფლიოში არის გამოცხადებული ძუზუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის თვე და ქრისტიან-დემოკრატებიც უერთდებით ამ მოძრაობას. ეს დაავადება არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული, ყველაზე პრობლემული დღეს საქართველოში ქალბატონებისთვის. ამიტომ ჩვენი ორგანიზებით და კლინიკა ვიტას გულისხმიერების წყალობით რამდენიმე ათეული ქალბატონი გაივლის დღეს უფასოდ დიაგნოსტიკას. ქრისტიან-დემოკრატებისა და კლინიკა ვიტას ხელმძღვანელობის ინიციატივით ჩვენ ვატარებთ საქველმოქმედო ღონისძიებებს სოციალურად დაუცველი ქალებისთვის, სადაც მათ ჩაუტარდებათ ყველანაირი გამოკვლევა მაღალკვალიფიციური კადრების მიერ. მოვედი კლინიკა ვიტაში ქრისტიან-დემოკრატების მხარდაჭერით, ჩამიტარდა გამოკვლევები უფასოდ, ყველანაირი. ძალიან კარგია ესეთი უფასო გამოკვლევები რომ ტარდება.